Ლიგაში მესხეთის ქუჩაზე მცხოვრები მალხაზ გელაშვილი ახლა იმ დღეს გვაჩვენებს, სადაც ხეები სავარაუდოდ დაავადებულია. მისი თქმით, პეტრეს ციხის ტერიტორიაზე ნაძვის და ფიჭვის ხეები ეტაპობრივად ხმება. გარემოს დამცველებს ის სასწრაფოდ რეაგირებისკენ მოუწოდებს. Petre sikhis midamovebi ra is etsers uzakhian ai gomnisken midisas borjomi sanatoriumi ro iki da gzaadis tsitheliya gamkhmaria gatitlebulia da jamtheli kham tsvania kho da ager go platoze daiqo ise midis akas es uke sheshamchinevi gakhda ai sitskheshi upro moemata ai ro datsxa maisidan uke sheemchina da nela qovel dge emateboda khara uke tsval sheshamchinevia ro zalyan gatitelda da gakhma mizezi ra ari rato gakhma es eto ra rafachamia sva რაღაცამ წერია რო ჭამს და ეგ არის ადრე წამლაუდნია და უშველეს მალხაზ გელაშვილი პროფესიით მეტყევია როგორც თავად ამბობს ამ დღეს კარგად იცნობს მისი თქმით უყურადღებობის შემთხვევაში დაავადების ჯანსაღხეებზე გავრცელების რეალური საშიშროება არსებობს გარემოს დაცვის სამინისტრო ალტერნატიულ გამოსავალზე საუბრობს უშუალოდ ციხესთან არა, თუმცა იამ მიმდებარე ტერიტორიებზე განთავსებულია ფერომონიანი მწერსაჭერები, რომელთა მონიტორინგი და ჩვენთან აი ეს პროცესი სპეციალისტების, ენტომოლოგების ზედამხედველობის ქვეშ მიმდინარეობს. როგორც იცით, ბორჯომის პლატოზე სანიტარული ჭრებსაც ვახორციელებთ ჩვენ და იმ შემთხვევაში, თუ აი ამ სპეციალისტების ზედამხედველობის ქვეშ საჭიროება დადგება სხვა ადგილებშიც, რომ მსგავსი ღონისძიება განხორციელებული იყოს, აუცილებლად ეს დაიგეგმება და განხორციელდება ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ. შეგახსენებთ, რომ სწორედ გავრცელებული მავნებლის გამო დაზიანდა ხეები ბორჯომში პლატოს ტერიტორიაზე. სანიტარული ჭრების მიზანი კი ტყის დაავადებული ხეების განგათავისუფლება იყო.